really of monopolizing power since the two. გათიდან 20-ვე მითხრა 35 არ ხმდა გადარჩეს იმიტომ რომ იქ არის თავისუფალი აზრი იქ არის თავისუფალი სიტყვა მას იყენებს ოპოზიციას და მას იყენებს ხელისუფლებას სხვათაშორის ჩვენი უმთავრესი ქართული ნაციონალური ამოცანაა დაუძლიოთ ჩიში თქვენ გადაიღეთ კადრები როგორ დგას ხალხი ქუჩაში თქვენ გადაიღეთ კადრები როგორ უჭირს ხალხს მოსახლეობას სოფლებში 5 წლის განმავლობაში ვემუდარე სააკაშვილს რომ ქობულეთში მიწები დაარიგოს 5 წლის განმავლობაში ვემუდარე ვარშავომიძეს რომ ხელვაჩაურში მიწები დაარიგოს. ვენ უნდა გააკონტროლოთ არა მარტო დრევანდელი ხელისუფლება, არამედ ის ხელისუფლებაც, რომელიც მომავალში მოვა როგორც ხელისუფალი. თქვენს გარეშე სახელმწიფოს განვითარება არის შეუძლებელი. ხელისუფლებისა და ხალხის წინააღმდეგობით ქვეყანა არ განვითარდება. ქვეყნის განვითარების უალტერნატივო გზა ეს არის ხელისუფლებისა და ხალხის ერთიანობა. საქართველოს თავრობას ამას თურქეთის თავრობას ურიგდება ხელშეკრულებით, პოლიტიკური ხელშეკრულებით, ეს არავითარი, ასე ვთქვათ, კულტურული თანამშრომლობის ხელშეკრულება არ არის, პოლიტიკური ხელშეკრულებით თურქეთის თავრობას, საქართველოს თავრობას ავალდებულებს, რომ ბათუმში არარსებული ძეგლი, არარსებული მეჩეთი, ეს არის 19 საუკუნის ოსმალეთის იმპერიის, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დამყრობი სულთან აბდულა აზიზის სახელობის მეჩეთის აშენება. თქვენ წინააღმდეგე ბრძანდებით, რომ ქართველ მუსლიმებს ჰქონდეთ სალოცავი თავიანთ სამშობლოში. მე კატეგორიული წინააღმდეგი ვარ, რომ ქართველი მუსლიმების პატრონი იყოს თურქეთის მთავრობა. ქართველი მუსლიმის პატრონი უნდა იყოს საქართველოს ხელისუფალი. ალბათ, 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 ალბათ,